Ელ ფრანსის თბილისი პარიზის მიმართულებით გაჩენილმა ფრენის შესაძლებლობა ფრენებზე და ზოგადად აეროპორტებთან დაკავშირებით ინფორმაციამდე ბევრი ჯერ მიმიყვანა, დილიდან კი ერთი საინტერესო რეიტინგით მინდა დავიწყოთ ეს სამშაბათი დღე. თქვენ წარმოიდგინეთ და არსებობს რეიტინგი, რომელიც ჯანმრთელობისათვის სასარგებლო აეროპორტებს იკვლევს. მაინის ფრანკფურტის აეროპორტმა ჯანმრთელობისათვის ყველაზე ხელსაყრელი აეროპორტების რეიტინგში პირველი ადგილი დაიკავა. რეიტინგი ავიაბილეთის ონლაინ დაჯავშნის სისტემა Netflights მას შეადგინა. ექსპერტებმა 25 უმსხვილესი აეროპორტის მაჩვენებლები გაანალიზეს, მათ შორის wellness ინფრასტრუქტურის მიმართულებით. რეიტინგის შედგენისას აეროპორტებში სპა-ზონის, იოგის დარბაზის, სპორტული დარბაზის, ღია ტერასების, მასაჟის ოთახის, სამლოცველო ოთახისაც კი სარბენი ბილიკის და სხვა მსგავსი ინფრასტრუქტურის მდგომარეობა შეაფასეს და ყველაზე მეტი 21 ქულა სწორედ მაინის ფრანკფურტის აეროპორტმა დააგროვა. ამ რეიტინგში მეორე ადგილზე ამსტერდამის ჩიპოლის აეროპორტია, რომელმაც მთლიანობაში 20 ქულა მიიღო. მესამე პოზიციაზე კი დუბაის საერთაშორისო აეროპორტი მოხვდა. მეოთხეზე ჩანგის აეროპორტია, მეხუთეზე ჰონგ-კონგის საერთაშორისო აეროპორტი, მეექვსეზე ვანკუვერის აეროპორტი, მეშვიდე ადგილს კენედის სახელობის აეროპორტი იკავებს, მას ტოკიოს საერთაშორისო აეროპორტი მოჰყვება და ათეულში ბოლო ორ ადგილას სან-ფრანცისკოსა და ტორონტოს აეროპორტებია. ბევრ რეიტინგში კიდევ ერთი საინტერესო კრიტერიუმი თავარჩია, ყველაზე ლამაზი აეროპორტების ჩამონათვალი. კერძო ავიარეისების საერთაშორისო კომპანია Private Flying 10 აეროპორტის რეიტინგი გამოაქვეყნა ამჯერად, სადაც დაშვებისას ყველაზე შთამბეჭდავი ხედი იჩნება, როგორც ამბობენ. Private Flies ყოველწლიურ ანგარიშში წაიკითხავთ, რომ ირლანდიის დონეგალის აეროპორტი ყველაზე შთამბეჭდავი აეროპორტების რეიტინგში ლიდერობას არავის უთმობს. მოდით ათეულს მივყვეთ, ოღონდ რა თქმა უნდა ზრდის მიმართულებით. მოკლედ ათეულში მეათე ადგილზე ეურტოვენის აეროპორტია, მას წინ უსწრებს ლონდონის აეროპორტი, ტორონტოში მდებარე ბილი ბიშოპის აეროპორტია კიდევ ერთი, ჰიუნსტაუნის აეროპორტიც ჩამონათვალშია, ჟონჩო იურსკიუმის აეროპორტიც ამ ჩამონათვალში ხდება, პრინცესა ჯულიანის საერთაშორისო აეროპორტი, მელბურნის საერთაშორისო აეროპორტი, მესამეზეა სხვათაშორის ნიცის აეროპორტი, რომელიც პირდაპირ ზღვის სანაპიროზეა, მეორე ადგილს ბარას აეროპორტი იკავებს და პირველ ადგილზე, როგორც გითხარით, არის დენეგალის აეროპორტი. მეტი ფრენის და მოგზაურობის შესაძლებლობას გისურვებთ, მათ შორის ასეთი შთამბეჭდავი აეროპორტების დახვედრით და რა თქმა უნდა ჯანმრთელობასაც ფრენასთან ერთად, რომელიც როგორც აღმოჩნდა, რომ თურმე ფრენასაც შეუძლია რომ გააუმჯობესოს და აეროპორტმაც კი. მიწაზე მყარად სიარულის და საქმიან რეალობაში დაბრუნებისთვის კი ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გვაქვს საქმიანდელის დღევანდელ ეთერში. მოდი დავიწყოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანით. 4 პრეტენდენტს შორის გამარჯვებული გამოვლინდა, შესაბამისად ცნობილია კომპანია, რომელიც ანეკლის ღრმაწყლოვან ნავსად გუთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაციას მოამზადებს. ეს ავსტრალიური მულტინაციონალური კომპანია SMEKI იქნება, როგორც ამბობენ, საუკეთესო ცნედადება, როგორც ტექნიკური, ასევე ფინანსური სწორედ ამ კომპანიამ წარმოადგინა. თავად კომპანია SMEKI 1959 წელს არის დამფუძნებული და ავსტრალიური კომპანიის ESG ჯგუფის წევრია, რომელშიც 14500-მდე ადამიანია დასაქმებული. კომპანია 40-ზე მეტ ქვეყანაში 130-მდე ოფისით არის წარმოდგენილი. SMEKI ცნობილი საკონსულტაციო კომპანია, განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტებით, მათ შორის აზიაში, სამხრეთ და ჩრდილოეთ ამერიკაში, აფრიკაში და ავსტრალიაში. მას 59 წლიდან 74 წლამდე პერიოდში აქვს მაგალითად ავსტრალიაში მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი კომპლექსური ჰიდროელექტრო სამუშაოთა სქემა განხორციელებული. კომპანიას ასევე დაპროექტებული აქვს ჯამში 145 კილომეტრის გვირაბი, 2000 კილომეტრის გზა და 80 კილომეტრის აკვადუკი. SMEKI-ის საქმიანობის სფეროს, როგორც ამბობენ, ხიდების, გზების, აეროპორტების, რკინიგზის, გვირაბების, ჰესებისა და მეტროს პროექტირება წარმოადგენს. კომპანიის წლიური ბრუნვა საშუალოდ დაახლოებით $350-360 მილიონი. ანეკლის ღრმაწყლოვან ნავსად გუთან მისასვლელი საავტომობილო გზის და რკინიგზის საპროექტო დოკუმენტაცია SMEKI-მა 7 თვეში უნდა მოამზადოს, პროექტირების სახელშეკრულებო ღირებულება კი 7 მილიონ ლარში ადგეს. ამასობაში ოფიციალური განცხადებების შემდეგ მთავრობის წევრებმა უკვე მედიის წარმომადგენლებთან უშუალოდ კონტრაქტორ კომპანიასთან დაკავშირებით განმარტებები კიდევ ერთხელ გააკეთეს, რომელსაც ოფიციალური დოკუმენტების მიხედვით ანეკლის კონსორციუმთან დაკავშირებული ხელშეკრულების შესწავლა და საინვესტიციო შეთანხმების შეწყვეტის შესაძლო შედეგების ანალიზის მიწოდება დაევალა. სახელმწიფო სააგენტოს მიერ მომსახურების შესაძენად გამარტივებული შესყიდვის გზით White & Case-თან გაფორმებული ხელშეკრულების ღირებულება $80,000. ნორმალური ფასია.
სრულიად ლოგიკურად ახსნა სხვათაშორის ირაკლი ქართლაძემ სახელმწიფოს გადაწყვეტილება. ამასთან დაკავშირებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველმა მოადგილემ თქვა, რომ გადაჭარბებულია შეფასება თითქოს მთავრობისა და კომპანია White & Case შორის გაფორმებული ხელშეკრულება კითხვის ნიშნებს სახელმწიფოს მხრიდან ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტის თაობაზე აჩენს. ის ასევე ამბობს, რომ საერთაშორისო კომპანიასთან გაფორმებული ხელშეკრულება მხოლოდ და მხოლოდ იურიდიულ საკონსულტაციო მომსახურებას ითვალისწინებს და ეს არის კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ სახელმწიფო სურს რისკების შეაფასოს, რათა სიურპრიზები თავიდან იყოს აცილებული. ცოტა უფრო სიცხადისათვის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ისიც თქვა, რომ სახელმწიფოს მხოლოდ რისკების შეფასება სურდა და არაფერი მეტი. მინისტრი ამბობს, რომ თუ კონსორციუმი ინვესტიციის ძროლად მოზიდვის ვალდებულებას ვერ შეასრულებს ან და მთავრობა საფინანსო საერთაშორისო ინსტიტუტებთან ვერ შეთანხმდება, მაშინ მთავრობამ კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტის რისკების შესახებ წინასწარ უნდა იცოდეს და ამისთვის თადარიგის დაიჭირა. შეგრძნობს ნაწილი არის იურიდიული რისკების შეფასება იმ შემთხვევაში თუ კონსორციუმი ბოლო-ბოლო ვერ შეძლებს საკუთარი კაპიტალის მოზიდვას იმ რაოდენობით რამდენიც უნდა მოიზიდოს ხელშეკრულების მიხედვით ან მაგალითად ჩვენ ბოლო-ბოლო არ შედგა მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან აი მაგ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა გვაინტერესებს და ეს აბსოლუტურად მისაღებია რომ ჩვენ ვიცოდეთ რა არის იურიდიული რისკი გიორგი ქობულია მედიასთან იმასაც უარყოფდა, რომ სახელმწიფოს ვინმე სხვა ინვესტორთან მოლაპარაკება უკვე დაწყებული აქვს ანაკლიის კონსორციუმის ჩამნაცვლებლად მათი შერჩევისათვის. ამავე დროს ფაქტია, სახელმწიფო უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ კონტრაქტორმა კომპანიამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა პირობები ვერ შეასრულოს და თავად ვერ შეთანხმდნენ იმ საფინანსო ინსტიტუტებთან, რომლებთან მოლაპარაკება აპრილის თვეში უნდა შედგეს. ჯერჯერობით მთავრობა წინასწარ ინფორმაციას აგროვებს. ამავე მთავრობის წევრების განმარტებების და განცხადებების მიუხედავად კი ვერსია, როგორც აღმოჩნდა მამუკა ხაზარაძისთვის, დამაჯერებელი არ არის. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ერთ-ერთი ხელმძღვანელი ამბობს, რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩნდება დროსთან და შესაბამისად ამ რეალობასთან დაკავშირებით. კონტროლს აქვს უფლება და ალბათ სწორედაც ჩვენია რომ შეისწავლონ ყველა რისკები, რატო ხდება ეს დღეს და ამ სიტუაციაში ცოტა ეს კითხვებს იწვევს, გავაკეთოთ. ესე თქვა, ის ძალისხმევა, რომელიც ამ პროექტს ესე თქვა მიიყვანს გამარჯვებამდე. რამე თუ შეიძლება ეს მომენტი ჩვენ გაგვექცეს კინგლაუბაში, ჩასაფრებულ მდგომარეობაში და ბოლოს არავის აღარ დაინტერესებს 2 და 3 წლის მერე ვინ რა, ესე თქვა კონტრაქტს დებდა იმისათვის, რომ რაღაც იურიდიული დასკვნა როგორ შეიძლება პროექტი გადარჩეს თუ კი ის გადასარჩენი, ამაზე მსჯელობის ნაცვლად ბევრად მნიშვნელოვანი საქმე გამოიჩინეს პარლამენტში და აი მისით საპირველ აპრილო ხუმრობა ჩავთვლით სხვათაშორის ამ ამბავს, მაგრამ ისეთი განმარტება იყო იმავე პარლამენტის წევრებისგან გუშინ პირველი აპრილის ხუმრობებთან დაკავშირებით, რომ სრულიად სერიოზულად მიუდექით საკითხს და იუმორის მოშველება მაინც ჯობდა, მე მგონი ამ თემაზე, ან რა ვიცი, ბოლოს იმის თქმა, რომ რაღაცა იხუმრეს. მოკლედ, განათლების მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტმა ზოგადი ანათლების შესახებ კანონის მესამე მუხრიდან სიტყვა ლიბერალური სამოღებას პირველი მოსმენით მხარი დაუჭირა. ინიციატივის ავტორები ქართული ოცნების დეპუტატები ალექსანდრე ქანთარია და გენადი მარგველაშვილი არიან. კენჭის ღრამდე ამ კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაშმა თქვა, რომ პროექტის მეორე მოსმენამდე განათლების სამინისტროსთან, UNICEF-ის წარმომადგენლობასთან და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებთან ერთი დამატებითი განხილვა გაიმართა. დეპუტატები კანონპროექტის მიღების საჭიროებას ბავშვის უფლებების შესახებ გაეროს 1999 წლის 20 ნოემბრის კონვენციასთან საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისობის აუცილებლობით ხსნიან. ანუ სიტყვა ლიბერალური თურმე არ ღოვდა ამ კონვენციით არსებულ შეთანხმებას. დეპუტატები წერენ, რომ ზოგადი განათლების შესახებ კანონის მესამე მუხლის პირველი პუნქტით განსაზღვრული მიზნები არ შეესაბამება ბავშვების უფლებების შესახებ კონვენციის მოთხოვნებს და სულისკვეთებას. ანუ სიტყვა ლიბერალური არ შეესაბამება ბავშვების უფლებების კონვენციის სულისკვეთებას და მოთხოვნებს. კერძოდ, ზოგადი განათლების სფეროში სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთ მიზნად განსაზღვრულია მოსწავლის გონივრული და ფიზიკური უნარჩვევების განვითარება, აუცილებელი ცოდნით უზრუნველყოფა, ცხოვრების ჯანსაღწესის დამკვიდრება, ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებზე დამყარებული სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება, მოსწავლის მიერ კულტურულ ფასეულობათა პატივისცემა, ოჯახის, საზოგადოების, სახელმწიფოსა და გარემოს წინაშე უფლება მოვალეობის გაცნობიერებაში ხელი შეწყობა.
აი ეს არის პრობლემა გუშინდელი გადაწყვეტილებით. კანონპროექტის მიხედვით ქანთარიასა და მარგულაშვილს სურთ, რომ ეს ჩანაწერი შეიცვალოს შემდეგნაირად და როგორ მიაჩნიათ სწორად? ამასაც დაგეკითხავთ სიტყვა სიტყვით. მოსწავლის გონებრივი და ფიზიკური უნარჩვეების განვითარება, აუცილებელი ცოდნით უზრუნველყოფა, ცხოვრების ჯანსაღ წესსა და დემოკრატიულ ღირებულებებზე დამყარებული სამოქალაქო ცნობიერების ჩამოყალიბება. აი ეს ყველაფერი სრულიად სერიოზული ამბავია და დასამატებელი, მე მგონი, ამასთან აღარც არაფერია. ახლა ამბებით, კარგი ამბებითაც უნდა გავიხაროთ. ნიკოლოზ ბასილაშვილმა მსოფლიო რეიტინგში პოზიციები გაიმყარა. საქართველოს ნომერ პირველი ჩოგანი პროფესიონალ ჩოგბურთელთა ასოციაციის ახალ მსოფლიო რეიტინგში მე-17 ადგილზეა, რაც მის კარიერას მთლიანად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში საუკეთესო შედეგია, შეიძლება ითქვას. ბასილაშვილმა მაიამის მასტერსის ტურნირზე სულ რამდენიმე დღის წინ ორი მატჩი მოიგო და მერვედფინალამდე მიაღწია, რითაც მას რეიტინგში 65 ქულა დაემატა და კიდევ ორი საფეხური მოიგო. მაიამის ტურნირზე შემორჩენილი ჩოგბურთელებიდან ბასილაშვილის გასწრება კანადელ დენის შაპოვალოვს მოახერხა, მაგრამ მან ნახევარფინალში როჯერ ფედერერთან წააგო. წარმატებები უნდა უსურვოთ ბასილაშვილს და კიდევ ერთ ქართველს 31 მარტიდან 5 აპრილის ჩათვლით სხვათაშორის ბუდაპეშტში რუდოლფ ნურიევის სახელობის საერთაშორისო საბალეტო ფესტივალი და კონკურსი იმართება, რომელშიც საქართველოც არის წარმოდგენილი. წლევანდელი ფესტივალი ლეგენდარული მოცეკვავის გარდაცვალების 25 და დაბადების მე-14 წლის თავშეწყნება და უნგრეთის დედაქალაქში მსოფლიოს 15 მეტი ქვეყნიდან არიან შეკრებილები, მათ შორის არის საქართველოც. ჩვენი ქვეყნის სახელით 50-მდე მონაწილე შორის თბილისის საბალეტო დასიდან ნია გელაძე იცეკვებს. მას ჰქონდა უკვე ჟიურის წინაშე პირველი გამოსვლა ბუდაპეშტის თეატრში, ორი ცეკვა შეასრულა. კონკურსი 5 აპრილამდე გაგრძელდება და ჯამში სულ 3 გამარჯვებული უნდა გამოვლინდეს. რუდოლფ ნურიევის სახელობის კონკურსი შეგახსენებთ, რომ 94 წლიდან იმართებოდა, წელს მე-17 უმასპინძლა მას ბუდაპეშტმა. ქართველ შემსრულებელს კი მინდა, რომ წარმატება უსურვო და რა თქმა უნდა იმ სამ გამარჯვებულს შორის მოხვედრა, რომელთაც ეს კონკურსი უნდა დასრულდეს.